Меоре Куэйти бригада 85 წლისაა. Საზეიმო ღონისძიებებს სენაკში დღეს თავდაცვის მინისტრი დაესწრო. Ლევან იზორიამ ბრიგადის დაარსების დღე ჯარისკაცებს პირადად მიულოცა. Საიუბილეო ღონისძიების ფარგლებში თავდაცვის მინისტრმა სამსახურებრივი საშტატო იარაღებით 4 სამხედრო მოსამსახურე დააჯილდოვა. Პირველი ხარისხის მედალი უმციკლო სამსახურისთვის 5 სამხედრო მოსამსახურეს გადაეცა. Საპატიო სიგელები დაჯილდოვდა 10 ჯარისკაცი. დღესვე სენაკში მეორე ქუეითი ბრიგადის ჯავშან სატანკო ბადალიონის წევრები ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში გააცილეს, სადაც ქართული ოცეული 6 თვის განმავლობაში დარჩება. ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე სამხედრო საწვრთნელ მისიაში ქართველები ფრანგული სარდლობის დაქვემდებარებაში იმსახურებენ და დელტას მიერ წარმოებული ჯავშან ჟილეტებით და ჩაფხუტებით აღიჭურვებიან. ეს ზეიმობთ მეორე ქუეითი ბრიგადის 25 წლის იუბილეს. Ამ წლების განმავლობაში ამ ბრიგადამ თავი გამოიჩინა ყველა იმ ბრძოლაში, რომელიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას უკავშირდება, იქნება ეს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლა თუ საპასუხისმგებლო მისიებში მონაწილეობა. ყველგან ამ ბრიგადამ გვასახელა. Одесса.